ვინ ეს საკითხის დასმა შეიძლება უკვე ჟორი კარურუასთან დაკავშირებით და ვკითხოთ მაშინ იმ ოჯახებს მიავით ხვაზე ექნება თუ თორაძეები რამდენად უნდათ მისგან დაზარალებული ოჯახები ვინც არიან უნდათ თუ არა თავის უფლებაზე ეპარბაშოს ჟორი კარურუა განადგურებულები იმიტომ რომ მათ იციან რომ ჟორი კარურუას გამოსვლის შემთხვევაში მათი სიცოცხლე პირდაპირ ვამბობ რისკის ქვეშ დგება მე ვესაუბრე დამატებითი ფაქტორი ხო როგორც იურისტმა ვესაუბრე და მან ზუსტად დაასახა ხელა სახელი და გვარები როგორ ხდება მომზადება ნიადაგის ხა აქ დეტალებზე არ ვისაუბრებ რა თქმა უნდა იმისთვის რომ თავდასხმა მოხდეს ამ ადამიანის ოჯახზე და არ ვიცი ლიკვიდაციით ემუქრებოდნენ და ხა წარმოიდგინეთ ამ ადამიანების მდგომარეობა დღეს აღარ ვსაუბრობ თორაძეზე ხო ანუ ეს არის ყოველი დღე მათთვის არის кошмари ამიტომ თუ ჩვენ ორ ასე ვთქვათ ჯერ ერთი ეს ერთნაირი ეს არ არის რა ქვია ფასეული მაგრამ თუ ამ ორი ინტერეს დავდებთ საპირწონე დიახ სასწორზე ნამდვილად დამეთანხმებით ამ ადამიანების უბედურება და ყოველდღიური შიში ნამდვილად გადაწონს.